წერაკითხვის გამორჩეული საზოგადოების მიერ დაწყებული ინიციატივა, რომ ქართველებს საქართველოში უმაღლეს სასწავლებელი ჰქონოდათ, რა თქმა უნდა, ეს ვერ განხორციელდა მოგეხსენებათ, ხო? ამიტომ აშენდა შენობა, რომელშიც თავდაპირველად განთავსდა გიმნაზია. ეს არის სამშენებლო აგური, რომელზედაც ამოტვიფრული არის წარწერა, სადაც ვკითხულობთ: სათავადაზნაურო საზოგადოება 1899 წელია. აქვე არის, ესე იგი, ეს ბოთლები, რომლებიც შენობის ნიშაში იყო ჩატანებული გზავნილად მომავალი თაობისათვის. ანუ 100 წლის შემდეგ ეს ნიშა უნდა გახსნილიყო, რათა კიდევ მომდევნო 100 წლის მანძილზე თაობებს გზავნილად წერილები და კონკრეტული დოკუმენტები რომ გადასცემოდათ და ნუ შესაბამისად აი ეს ნიშა როდესაც გაიხსნა 100 წლის თავზე, ესე შენობის 100 წლის თავზე, მაშინ იქ აღმოჩნდა სწორედ ეს ბოთლები, რომელიც ჩატანებული გახდა. ნუ ღვინით იყო სავსება. და რასაკვირველია, მომდევნო თაობისათვის ისევ კონკრეტული ტექსტი, რომელიც შემუშავებული იქნა საბჭოს უნივერსიტეტის საბჭოს წარმომადგენლებისაგან, იქნა დადებული და ესიც მომდევნო 100 წლის შემდეგ გაიხსნება. რა თქმა უნდა, ქართველებმა ძალიან კარგად იცოდნენ, რომ ოდესმე აი ამ შენობაში სწორედ უნივერსიტეტი დაიდებდა ბინას. თორე ახლა გიმნაზიას ასეთი დიდი ზომის შენობა რო გარჭირდებოდა, ეს ყველამ კარგად იცოდა რა. ამიტომ სურვილი იდეის განხორციელებისა, რომ მომდევნო თაობებს ამის განხორციელების საშუალება ექნებოდათ, აი ამასთან დაკავშირებით არის ეს ტექსტი. 1918 წლის 26 იანვარს, ანუ ახალი სტილით 8 თებერვალს, წმინდა დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს კავკასიაში პირველი ეროვნული უნივერსიტეტი გაიხსნა. 1989 წელს უნივერსიტეტს მისი დამაარსებლის, ივანე ჯავახიშვილის სახელი მიენიჭა. თბილისის უნივერსიტეტის დამფუძნებლებმა, რა თქმა უნდა, საგანგებოდ დააკავშირეს თბილისის უნივერსიტეტის გახსნის დღე დავით აღმაშენებლის, დიდი მეფის, წმინდა მეფის ხსენების დღეს. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ დავითი არის ის პიროვნება, რომელმაც არამარტო შექმნა საქართველოს დიდება, ის დიდება, რომელსაც ჩვენ ქართველი ხალხი და საზოგადოდ ჩვენი ისტორია ოქროს ხანას უწოდებს საქართველოს ისტორიაში, არამარტო პოლიტიკურად გაამტკიცა, გააერთიანა, გააძლიერა საქართველო და მთელი ყოველ შემთხვევაში საუკუნის მანძილზე ეს სიძლიერე შერჩა ქვეყანას, არამედ იგი იყო ძალიან შორსმჭვრეტელი მეფე. იგი ხედავდა კულტურის, განათლების, მეცნიერების ძალიან დიდ მნიშვნელობას. რომლისაცა წინაშე ქედ დადრიკი ლარს ყოველი მუხლი, ყოველი მოიდრიკების და ენაი ყოველი შემსა ხმობს აღსარებასა, მეცა სიტყვაო აღმსარებელსა მომხედი. აი ეს არის დიდი მეფე. დავითში გამოჩნდა პირველად დავითის შემოქმედებაში ის დიდი რწმენისა და ასე ვთქვათ მეცნიერების, განათლების, შეერთების ეს დიდი სიმბოლო. ეს კარგად აქვთ გააზრებული ჩვენს წინაპრებს, რომლებმაც ვებერთელა საშვილიშვილო საქმე გააკეთეს, დააფუძნეს თბილისის უნივერსიტეტი და დაამთხვიეს მისი გახსნა სწორედ 26 იანვარს, რა თქმა უნდა ძველი სტილით, რომელიც ჩვენს თანამედროვე წლოვან თარიღში გადმოდის, ესე იგი 8 თებერვლად და გაიხსნა ჩვენი უნივერსიტეტი. ჩვენ არ ვიცით, როდის წამოვიდა ივანე ჯავახიშვილი პეტერბურგიდან. არ აგვაქვს ამის შესახებ ოფიციალური ცნობა. მაგრამ ვიცით, რომ 14 აპრილს ის უკვე თბილისში იყო. ხოლო 12 მაისს მან მოიწვია უნივერსიტეტის დამაარსებელთა სხდომა. ამ სხდომას 28 წევრი ესწრებოდა, ნუ თვითონ ივანე ჯავახიშვილი, აკაკი შანიძე, კორნელი კეკელიძე, ექვთიმე თაყაიშვილი და ესეთი ყველა დიდი მეცნიერები. და აი მიიღეს დადგენილება, რომ აუცილებელია უნივერსიტეტის დაარსება. საერთო აზრი ერთი იყო, რომ უნივერსიტეტის რექტორი უნდა ყოფილიყო ივანე ჯავახიშვილი. მაგრამ ივანე ჯავახიშვილმა
განაცხადა, რომ ეს არის ახალი უნივერსიტეტი. მას არავინ არ იცნობს და არავინ არ იცის, რას წარმოადგენს. ამიტომ ამ უნივერსიტეტის რექტორი უნდა იყოს ცნობილი მეცნიერი, რომლის სახელს უნივერსიტეტისათვის ექნება მნიშვნელობა და წამოაყენა გამოჩენილი ქართველი ქიმიკოსის, რომელიც ოდესის უნივერსიტეტში მუშაობდა პეტრე მელიქიშვილის წინადადება. Ორი ფაკულტეტი იყო. ამ ორი ფაკულტეტიდან ერთ-ერთი ფაქტიურად ჰუმანიტარული ფაკულტეტის დეკანი იყო ივანე ჯავახიშვილი. ეს გახლავთ ივანე ჯავახიშვილის კაბინეტი, ну, რა თქმა უნდა, აქაც შეჯერები სრულად არ არის აღდგენილი. ივანე ჯავახიშვილის სამუშაო მაგი და ციგნების კარა და, ну, შესაბამისად ცირე ნაწილი ციგნების საათი. თავიდანვე ძალიან დიდი სამუშაო დაიწყო. პირველ რიგში ივანე ჯავახიშვილმა აი ეს დიდ მეცნიერებს დაავალა თავისი დარგის სამეცნიერო ტერმინოლოგიის შედგენა. შუა საუკუნეებში ჩვენ ძალიან კარგი სამეცნიერო ტერმინოლოგია ჰქონდა ქართული, იმიტომ რომ როგორც კი რაიმე მნიშვნელოვანი ნაწარმოები დაეწერებოდა ქრისტიანულ სამყაროში, მისი თარგმნა ხდებოდა, ტერმინოლოგია მიღებული იყო. მაგრამ 1801 წელს რუსეთის ხელისუფლების მიერ საქართველოს ქართლ-კახეთის სამეფოს და შემდეგ იმერეთის 1810 წელს იმერეთის სამეფოს გაუქმების შემდეგ ჩვენთან ეს მთარგმნელობითი მუშაობა შეწყდა და ფაქტიურად ჩვენ ამოვარდით აი ამ საერთაშორისო ტერმინოლოგიური სამყაროდან. ამის შემდეგ უკვე უნივერსიტეტში იწყება ძალიან სერიოზული კვლევა ძიები მეცნიერების თითქმის ყველა დარგის ჩამომავლებში. იმიტომ რომ ჯერ კიდევ პეტერბურგში ყოფნის დროს, როდესაც ივანე ჯავახიშვილთან არსებულმა სტუდენტთა სამეცნიერო წრემ დაგზავნა წერილები რუსეთისა და ევროპის ყველა ცნობილ უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც ქართველი მეცნიერები მოღვაწეობდნენ, შეკითხვით, რომ თუ გაიხსნება თბილისში ქართული უნივერსიტეტი, თუ ჩამობრძანდებიან ისინი აქ და დაიწყებენ მუშაობას. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთისა და ევროპის ამ უმაღლეს სასწავლებლებში ქართველ მეცნიერებს უკვე შეკაც დიდი ხნის მანძილზე ძალიან კარგი მდგომარეობა ჰქონდათ შექმნილი. თითქმის ყველა უმაღლესი სასწავლებლიდან მოვიდა წერილი, რომ თუ გაიხსნება თბილისში ქართული უნივერსიტეტი, ისინი ჩამოვლენ და აქ დაიწყებენ მუშაობას. ასე რომ აქ შეიძლება ითქვას, რომ მეცნიერების თითქმის ყველა დარგის მნიშვნელოვანი წარმომადგენლები იყვნენ. ეს არ არის მარტო ისიც მეცნიერება. აი თავიდანვე შეიქმნა რაღაც ვებერთელა მუხტი საქართველოს დამოუკიდებლობის, თავისუფლების, ჩვენი მეცნიერების აღწევების მუხტი. საქართველოს მიერ ეროვნული დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე თბილისში ქართული უნივერსიტეტის დაარსება მეოცე საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი მოვლენა იყო და მიუხედავად კომუნისტურ პერიოდში თავსმოხვეული ბოლშევიკური იდეოლოგიისა, უნივერსიტეტმა შესძლო ეროვნული ღირებულებების შენარჩუნება. და ამბავია, რომ ახალშექმნილი უნივერსიტეტის წინ დგას ივანე ჯავახიშვილი და ესე იგი საქართველოს დასაცავად სტუდენტებს მოუწოდებს. დაიწყო აი მასში უნივერსიტეტის წინააღმდეგ შეტევა და აიძულეს ფაქტი, ნუ ახლა ავადმყოფი კაციც იყო ფიზიკურად პეტრე მელიქიშვილი, გადადგა რექტორობიდან, რექტორად აირჩიეს ივანე ჯავახიშვილი და დაიწყო შეტევა ივანე ჯავახიშვილზე. როდესაც შემოვიდნენ ბოლო-ბოლო ეს ბოლშევიკები და ქართული სახელმწიფოს მესვეურები გადაწყვიტეს ემიგრაციაში წასვლა, იგონებენ, რომ დილით ივანე ჯავახიშვილის კარებთან დაისმა კაკუნი და უთხრეს, რომ საქართველოს მთავრობა მიდის ემიგრაციაში და თქვენ და თქვენი ოჯახისთვის ადგილი არის თავისუფალი. ივანე ჯავახიშვილს უპასუხია: მე დავრჩები ჩემს უნივერსიტეტთან. აი ეს გარკვეულად აი ვებერთელა გმირობა ამავე დროს აი ტრაგიზმამდე მისული იყო ეს. 1926 წელს ივანე ჯავახიშვილი ფაქტიურად მის მიერ დაარსებული უნივერსიტეტიდან გააძევეს და შემდეგ უკვე საგანგებო 30-იან წლებში საგანგებო სხდომები ჩატარდა ივანე ჯავახიშვილისა და მისი მოწაფეების გასანადგურებლად. მაგრამ მიუხედავად ძალიან დიდი მონდომებისა, მაინც მათ ეს ვერ შეძლეს
და საქართველოს ისტორიის კათედრამ, რომელიც თავიდან ივანე ჯავახიშვილის დაარსებული იყო, განაგრძო არსებობა. მე ჩემ თავს, ჩემს მოღვაწეობას სრულებით ისე დიდად არ ვახასებ, როგორც ჩვენ გლება. ხშირად მე ჩემი მოღვაწეობა წარმომიდგენია ისე, როგორც ჭიანჭველა პატარა, რომელიც ეფოთინება დიდ მარცვალს და მიაქს. მაგრამ გამარტოებული მუშაობით მარტო ერთ ადამიანს არაფრის გაკეთება არ შეუძლიან. ეს იყო ჩემი ღრმა წმერა ყოველთვის. ეს რწმენა არის ამჟამათან, როდესაც მე უკვე მოხუცებული გახლავარ და თუმ ჩემს მოღვაწეობაში, განსაკუთრებით საუნივერსიტეტო მოღვაწეობაში უკვე საქართველოში, მართლაც ნაყოფიერი შედეგი მოხდა, ეს აიხსნება მარტო ჩემი მუშაობით კი არა, არამედ იმით, რომ მე ბედნიერი ვიყავი, რომ ვერც მიმშვენებდნენ საუკეთესო მუშაკები, საუკეთესო სულის კვეთები გამსჭვალული, ერთი ნების ყოფის ქვეშე მოქმედ. თავი რო დავანებოთ იმას ქართული, ესე იგი ჰუმანიტარული და ქართველოლოგიის დარგში ვებერთელა მიღწევებისა და საქმის რაც გააკეთეს თვით ივანე ჯავახიშვილმა, კორნელი კეკელიძემ, აკაკი შანიძემ, დიახ, აი საკუთრივ ფუნდამენტურ მეცნიერებაში შეიძლება აი გავიხსენოთ თქვათ აი ივანე ბერიტაშვილი, პიროვნება რომელიც მოიწვია საქართველოში სრულიად ახალგაზრდა უნივერსიტეტის დაარსებიდან ერთი წლის შემდეგ ივანე ჯავახიშვილმა 19 წელს მეცნიერ პიროვნება, რომელმაც მსოფლიო დონის მეცნიერება შექმნა, ეს არის ესე იგი ნეიროფიზიოლოგიის დარგში. მის იმ პერიოდში, როდესაც ჩაკეტილი სივრცე იყო საბჭოთა კავშირში და არ გადიოდა გარეთ არც ჩვენი მეცნიერება და არც ჩვენი მიღწევები და ასევე ძნელი იყო რაიმე შემოტანა, ამ პერიოდში ივანე ბერიტაშვილს, როგორც უდიდეს მოაზროვნეს ამ დარგში, ძალიან ამერიკელი დიდი მეცნიერები, კანადელი, გერმანელი, ძალიან ბევრი მოვლენა გვაქვს. ეს გახლავთ აკადემიკოს ივანე ბერიტაშვილის ნაკონი აპარატი, იგი მან საფრანგეთში ყოფნის დროს შეიძინა, ამ აპარატის მეშვეობით ცხოველთა რეფლექსებს ზომავდა, რეფლექსების საზომი აპარატი არის. ნიკოლოზ მუსხელიშვილი, ვიქტორ კუპრაძე, დღესაც ესე იგი მათი ფორმულები და მათი თეზისები ბრუნავს მსოფლიო მათემატიკურ ესე იგი მეცნიერების წრეში. საბჭოთა კავშირში ტარდებოდა ხოლმე რესპუბლიკების დღეები. Ну, ჩვენც გვიწევდა ამ რესპუბლიკების დღეებზე ჩასვლა და ერთხელ როდესაც ასეთ ქართული კულტურის დღეებზე ვიყავით მოსკოვში, მერე გვიწევდნენ ხოლმე და შემოგვატარებდნენ მნიშვნელოვან ადგილებს და წაგვიყვანეს ბაიკანურში, საიდანაც ხდებოდა აი იქ კოსმოსში თვითრინავების გაშვება. და როდესაც გვიყვება გიდი, რა ხდება, როგორ ხდება, იმასაც ამბობს, რომ თუ აქ არ იმყოფება ამ დროს ნიკო მუსხელიშვილი, თვითრინავის გაშვება არ მოხდება, იმიტომ რომ მისი ერთ-ერთი მათემატიკური თეორია არის მთლიანად შესული იმ მათემატიკურ თეორიაში, რომლითაც შენდება და იგზავნება აი ეს თვითრინავები კოსმოსში. ამავე დროს მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირში აკრძალული იყო ფიზიოლოგიის მეცნიერება და სხვა მეცნიერების მრავალი დარგები, აი უცხოეთში, როდესაც ჩვენ დაგვიწყეს უკვე სტალინის გარდაცვალების შემდეგ ცოტ-ცოტა გაშვება კონფერენციებზე და სიმპოზიუმებზე, მე ვცდილობდი ხოლმე, რომ მოხსენებებს შორის ბიბლიოთეკებში შევსულიყავი და ყოველთვის იქ იყო გამოფენები და ამ გამოფენაზე დიმიტრი უზნაძის წიგნი, როგორც წესი, მათენაზე თარგმნილი იქ იყო. გავიხსენებ ერთ მომენტს, პრორექტორი ვიყავი, ეს არის 90-იანი, 91-12 მძიმე წლები საქართველოში და გერმანიიდან ერთი დელეგაცია იყო ჩამოსული, მე მივიღე და მითხრეს, როცა საუბრობდი ჩვენს მეცნიერებაზე, რომ შეგიძლია თუ არა რომ დაასაქმოთ და დიმიტრი უზნაძის ყველა ნაშრომი თარგმნოთ გერმანულად, აბსოლუტურად ყველა ხარჯებს ჩვენ გადავიხდით
თანთარნესაც და გამოცემისაც. იმიტომ რომ მისი თეორია, განცხობის თეორია, ეს არის ფსიქოლოგიის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი. მე მახსოვს სიმპოზიუმებზე და საერთაშორისო კონფერენციებზე. სადაც ისე გვეწყოდნენ, ვინ ხარცო და ვეწყოდით გიორგიიდან, იმათ ამერიკის გიორგიიდან ვიგონეთ და ამ რეზილას შეგხვდებოდნენ. აი, როდესაც ვეწყოდით, რომ ჩვენი არის ნიკო მუცხელიშვილი, ან ხოლოს შემდეგ ვეწყოდით, რომ არის თამაზ გამღრელიძე, უკვე გაწყობილება სრულიად იცვლებოდა, სრულიად. ასე რომ ჩვენმა მეცნიერებამ მოიპოვა თავისი ადგილი საერთაშორისო კულტურისა და განსაკუთრებით მეცნიერების მრავალ დარგში. ჯერ კიდევ სჭირდება აი ამ სოფლიო და ევროპულ სტანდარტში ჩართვის პერიოდში ქართული სპეციფიკი შენარჩუნება და ამას აკეთებს უნივერსიტეტი. არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს რაც ახლა ჩამოთვალე ძველ დღეს ხდება ძალიან ბევრი რამ საუკეთესო ჩვენს უნივერსიტეტში. უკვე აი საკმარისი აი სტუდენტთა მრავალწლიანი მუშაობა მიმდინარეობდა, აი არქეოლოგ სტუდენტთა აი იგოეთის მახლობლად გრაკლიანის გორაზე, რომელიც აი სულ ამ წელს დაგვირგვინდა იმითი, რომ მე-7 საუკუნის ჩვენ წელთაღრიცხვამდე წარწერები აღმოჩენილი, რომლის გაშიფვრას სოფლიო სხვადასხვა მეცნიერებები გთხოვს ჩვენ. აი ამ მეტნაკლებად ევროპასთან დაახლოებამ ჩვენ ბევრი რამ სიახლე მოგცა, ძალიან ბევრი.